მოდი რა ნეტა როგორი გამოვიდა. სად მიბრძანდებით? არ ვიცი. ექსკურსიაზე მიბრძანდებით? მიბრძანდებით, კი. და ვინ გაფინანსებთ? კონკრეტულად სად მიბრძანდებით? რომელ რაბატში. რაბატში? და ვინ აფინანსებს ამ ექსკურსიას? შებრძანდით, შებრძანდით. ვინ აფინანსებს ამ ექსკურსიას? არ ვაძლევთ ინტერვიუს. უკაცრავად. არ ვაძლევთ არა. გავაბრუნოთ. ბაღის თანამშრომლები ბრძანდებით, ქალბატონო? არა. გალი. რომელი ბაღის თანამშრომლები ბრძანდებით? არ ვაძლევთ ინტერვიუს, არა ვართ ბაღის თანამშრომლები. არ გვინდა. რა გასაიდუმლოებულია? რატოა ეს? ნებისმიერი საქართველოს მოქალაქე ვარ და მივდივარ. დიახ და თქვენი ხარჯებით მიდიხართ და ჩვენი ხარჯებით. ჩვენი ხარჯებით. კარგით, თუ თქვენი ხარჯებით მიდიხართ, რა ჯდება მგზავრობა? ეს ჩემი საქმეა და ჩვენი საქმეა. ოპა. ყველა ნებისმიერ ექსკურსიას ასე იმას ვგებთ, თქვენ არ შუქე? შებრძანდით. ფინანსებით. რა თქმა უნდა, შევიკრიბე, ძალიან გვაინტერესებს. ანუ სამი ბაღი არის აქ. არ არის აქ სამი ბაღი. არ არის სამი ბაღი და არა ვართ ბაღის წარმომადგენლები. თქვენ 96 ბაღი. არა ბატონო. აბა მოსკოვის პროსპექტი. არა ვართ ბაღის თანამშრომლები და რატო მე ხო ჩემი უფლები რატო არღვევთ ჩემ უფლებებს? ჩაბრძანდით. არა მაქვს უფლება წავიდე სადმე? მოდი. გამარჯობა, სად მიბრძანდებით? ახალციხეში. და თქვენ ვინ აფინანსებს ამ მგზავრობას? მერია. მერია აფინანსებს. გამარჯობათ, ქალბატონო თია, ინფო 9-დან გირეკავთ. გისმენთ. ანუ მაინტერესებს დღეს 9 საათზე მოსკოვის გამზირზე, კერძოდ ვარძიმის პარკის მიმდებარე ტერიტორიაზე შეკრება იყო, რომლებიც მიდიოდნენ კერძოდ ახალციხეში ექსკურსიაზე და თქვეს, რომ მერიის დაფინანსებით ხდებოდა ეს ექსკურსია. ადასტურებთ თუ არა ამას? ერთი წუთით ცოტა ხანში დამირეკეთ, აბა თუ შეიძლება. ოთხი ჟურნალისტი, გარკვიეთ პასუხი, ანუ თქვენი დაფინანსებით ხდებოდა თუ არა? არანაირად, მერიის დაფინანსებით, რასაც თქვენ საუბრობთ, არანაირი ექსკურსია არ ხდება.